ამ ჯადოსნური სამყაროს ავტორს უყვარს თოჯინა და უყვარს ქანდაკება. ყველაზე მეტად კი მათი მოძრაობა იზიდავს. მათი გაცოცხლების სურვილი იმდენად დიდი იყო, რომ მექანიკური თოჯინების შემქმნელი გახდა. ეს არის ერთი ადამიანი, რომელიც შეუყვარდა ერთ ქალს და ფრთები სიყვარულის ფონზე ფრთები გაიზარდა. ეს ძალიან დიდ ხანს მუზეუმში იყო, მაგრამ ვერ დავტოვა იმდენად მიყვარს მე. ფიქრობს, რომ არ არის აუცილებელი თოჯინა მხოლოდ ადამიანს გავდეს და მის გარეგნობას იმეორებდეს. ხშირად მის პერსონაჟებს, თოჯინებს და კომპოზიციებს არ აქვთ სახელი. მოწონს, როცა დამთვალიერებელი პირადად ამყარებს მათთან კონტაქტს და სახელსაც თვითონ ურჩევს. ძალიან მიყვარს, როცა ადამიანი მოდის და ატრიალებს ამ ყველაფერს და ძალიან ბევრი ემოციები იბადება ამ ადამიანს და ეს ჩემთვის ძალიან ლამაზი პროცესი არის. სამუშაო ოთახი სავსეა დადებითი აურით, თუმცა ნამუშევრების უმეტესობა სხვადასხვა ადგილას და სხვადასხვა ქვეყანაში კოლექციონერებთან ინახება. თუ დადებითი თოჯინები იქნება და კეთილი თამაშები მეტი ჩვენ სამყაროში, უფრო მეტი დადებითი ადამიანი იქნება დედამიწაზე. ჯერ კიდევ პრეისტორიული ეპოქიდან ადამიანი თავისნაირ ქმნილებას ქმნის. პირველად თოჯინა როგორც სათამაშო სწორედ უძველეს სამარხებშია ნაპოვნი. თოჯინა პირველ რიგში ბავშვს ეკუთვნის, აიღოს, მოეფეროს, ჩაეხუტოს და თოჯინა უნდა იყოს ძალიან კეთილი, რომ ბავშვს სიკეთე ასწავლოს. ლალისთვის მთავარია თოჯინაში გამოხედვა დაიჭიროს და ამ გამოხედვაში გრძნობა იკითხებოდეს. თვალი ბრწყინავდეს, ჭორფლი ჩანდეს და თუ ეშმაკური გამოხედვაც ექნება, პერსონაჟი დასრულებულია. ეს სპეციალური სერია გავაკეთე საბავშვო სათამაშოებია. ჭორიკინები დავარქვი, მაგრამ უბრალო ჭორიკინები არა, ესენი არიან შეყვარებული ჭორიკინები. ნახე, ორი ერთად რომ დადგება, ისეთია, რომ ერთმანეთს ეჭორავებიან თავის სიყვარულზე და უკვე საინტერესო გახდა ამითი ცხოვრება. თოჯინის რომანტიკული მხარე 21-ე საუკუნემ თითქოს ჩაყლაპა. ეს სათამაშო კომპლექსი Monsters High-ა, მრავალი პერსონაჟით, რთული სიუჟეტით და ესთეტიკით. თამაშმა მსოფლიო პოპულარობა სწრაფად მოიპოვა და უკვე დიდ ინდუსტრიად იქცა. რომელ დროშიც არ უნდა იყოს თოჯინები შექმნილი, რამხელა ისტორიაც არ უნდა ქონდეს, პირადად ჩემთვის ეს ყველაფერი ბავშვების სათამაშოსთან ასოცირდება და პირადად ჩემთვის ორმაგად საინტერესოა, იმიტომ რომ ამ ყველაფერს შეუძლია ბავშვობასთან დამაბრუნოს. Yeah.